პატარა ჩემპიონი დიდი გულით და ამბიციებით. BMC Mini Cooper S, მონტე-კარლოს რალის ლეგენდა. ეს ჩემპიონატი 1911 წლიდან იღებს სათავეს და მისი შექმნის მიზანი იყო ავტომობილებისა და მრბოლელების გამძლეობის გამოცდა და მონაკოს როგორც ტურისტული კურორტის პოპულარიზაცია. მონაწილეები სტარტს იღებდნენ ევროპის სხვადასხვა ქალაქებიდან და მოემართებოდნენ მონაკოსკენ. 1964 წელს მოხდა საოცრება და მანქანა, რომლისგანაც არავინ ელოდა საპრიზო ადგილზე გასვლასაც კი, გახდა გამარჯვებული. ერთი შეხედვით უწყინარი საქალაქო ავტომობილი იდეალური აღმოჩნდა ისეთი გრძელი და დამღლელი რალის დასაძლევად, როგორიცაა მონტე-კარლოს რალი. იგივე განმეორდა 1965, 66 და 67 წლებში. მინი არავის უთმობდა გამარჯვებას ზედიზედ 4 წელი. მაგრამ 66 წელს შეჯიბრიდან მოხსნეს პირველი ოთხეული, რომლიდანაც სამი მინი კუპერი იყო, რადგან მათი დამატებითი მაშუქები ვერ აკმაყოფილებდნენ სტანდარტებს. დღეისათვის სულ ეს იყო და ნახვამდის.